Çatal da açıyorum dedi. Şeyi soruyorum tavuğumu. Bunu biliyor. Çemi kopyalı samsa kuris resmi giden gamol dinler ero. Ben bu işe bir şey gitme diye. Kine bu dostta. Ara pel tragi kursa maşı abkhe da odi arsa maşı da ardres. Tu me ama tu im gitme bit mi barek dnen. Ara dros. Ara arts ki dami huyane ya. Arts et da gitkhoze. Qelgan yudiyodi am erti tsilis ganmolobashi da qela gitkhoze pasukhs. ვაძლევდი გამომძიებელს. ამას მოყვა მე ის რომ ჩემი მოადგილეების დაბარება დაიწყეს, მე მოყვა ის რომ დაიწყეს შენ დეპარტამენტში არსებული სამართველოების უფროსების დაბარება. Ну გაიშალა თემა, ჩავიდა მენეჯერებამდე. ძალიან იმედიანად იყვნენ გამომძიებლები. იმასთან დაკავშირებით რომ აუცილებლად რაღაცა ბომბს აღმოაჩენდნენ და ის გადაღებული თემა, რომელიც ყველა გაზეთში და ყველა ჟურნალში იწერებოდა, რომ თითქოს ჩვენი ბიუჯეტით და გამოუჭამთ მთელი ჯარის ბიუჯეტი, ამას ააფეთქებდნენ და რაღაცა ფურორს მოახდებდნენ. ეს რა თქმა უნდა ესე არ მოხდა და ვერც მოხდებოდა. რამოდენიმეჯერ იყო ისეთი შემოთავაზებაც, რომ საერთოდ წავსულიყავი ქვეყნიდან. ეს იმას მომსახურებოდა, რომ თუ მე ქვეყნიდან წავიდოდი, ეს სიბინძურეები, რაც ჩვენი მისამართით ხშირად გაჟღერდა, აუცილებლად გამართლდებოდა რაღაც დოზით რა, ანუ გაიქცა ქვეყნიდან, იმიტომ რომ აი ეს ყველაფერი მართალია. ზუსტად ერთი წელია ფეხი არ მომიცვია. ორჯერ ვიყავ წასული ქვეყნიდან საზღვარგარეთ, არც ის გამხდარა პრობლემა ჩემთვის. ერთხელ ერთი კვირით, ერთხელ სამი დღით და დაუბრუნდი. Ну, გასაგებია, რომ ბევრ ხალხს არ ესიამოვნა. გამომდინარე იქიდან, რომ მე ძალიან კარგი და მეგობრული ურთიერთობა მაქვს დღემდე ყველა ჩემ თანამშრომელთან. მეუბრალოდ მორალურად უკვე უკამათ მიმაჩნია. იმის ყურება, თუ როგორ იჩაგრება ამდენი ხალხი, როგორ წუხს ამდენი ოჯახი, მხოლოდ იმისთვის, რომ ვიღაცამ ჩემზე დაწეროს რაღაც. ეხლა არის ზუსტად ის მომენტი, როდესაც რაღაცა ხმედითი ნაბიჯი უნდა გადავდგა, რაღაცით უნდა დავეხმარო იმ ხალხს, რომელიც ამ წლების განმავლობაში პრინციპში არაფერს არ აშავებდა, გარდა იმისა, რომ ემსახურებოდა თავის ქვეყანას და ასრულებდა თავისი ხელმძღვანელის უშუალო მითითებებს, დღეს აი ამისთვის იჩაღრებია. ეს გადაწყვეტილება ჩემთვის ძალიან ძნელია. ყველა დამეთანხმება ამაში. მაგრამ მე გადავწყვიტე, რომ მივეხმარო ამ ხალხს. ეტყობა შეუძლებელია ვიღაცისთვის იმის ყურება ყოველდღიურად, რომ თვითონ რო ყვირის, რომ ურმე მე ჯარი გავძარცვე, მე ამ დროს თბილისში ვარ, არ მიმალები, არ გავრობი ვარ, არსად არ წავსულ ვარ, ყოველდღე დავდივარ დაკითხვაზე და ეს მისი ნაყვირები ყოველდღე უფრო და უფრო უფასურდება. თუ ის არის იდეა ფიქსი, რომ ამდენ ხალხს შეეშვებიან, მე რომ ციხეში დავჯდები და ამით ვინმე დაისვენებს, მაშინ მე ამ შემთხვევაში ჩემ მეგობრების წინაშე ვალდებულა ვთვლი თავს, რომ მივიღო გადაწყვეტილება და წავიდე ციხეში. ოღონდ არა იმ დანაშაულისთვის, რომელიც არ ჩამიდენია, არამედ დანაშაულისთვის, რომელიც ჩამიდენია. თუ ამ ჩანაწერს ვინმე ახლა უყურებს, ესე იგი მე ციხეში ვარ. ეს არის უკვე დაიწყო 12 დეკემბერი 2013 წლის.